გამოიყენეთ არეკლის ინსტრუმენტი finger 6-ყუთხედის მეორე 6-ყუთხედზე დასამთხევად. ანუ ეს ლურჯი finger 6-ყუთხედი უნდა დავამთხოთ აი ამ 6-ყუთხედს. ახლა არეკლა წრფის მიმართ გვიწერია აქ და უნდა მივუთითოთ რაღაცა ორი წერტილი, რომელიც განსაზღვრავს იმ წრფეს, რა წრფის მიმართაც არის არეკლილი, უფრო სწორედ უნდა აირეკლოს აი ეს ფიგურა. როგორ ვიპოვოთ ეგ წრფე? Ну, არ უნდა შეგვეშინდეს, უნდა გაგვახსენდეს ესეთი რაღაც, რომ თითოეული წერტილი აირეკლება წრფის მიმართ ისე, რომ უბრალოდ აი ამ წრფემდე რა მანძილის აშორებს, ისევ მაგ მანძილზე აღმოჩნდება, ოღონდ წრფის მეორე მხარეს. ამიტომ მე ორი წერტილით შემიძლია უკვე ვიპოვო ის წრფე, რაც საჭირო არის აი ამ რის მიმართაც უნდა აირეკლოს ეს 6-ყუთხედი და გაჩვენებთ როგორ. ესე ზეპირი მსჯელობა მაინც და მაინც ლამაზად არაჩვენებს მაგას. ამიტომ უბრალოდ ავირჩიე ორ წერტილს. მაგალითად, პირველი წერტილი იყოს E. E წერტილი აშკარად უნდა გადმოვიდეს აი აქ, ხო? Ну, უყურებ რომ შესაბამის წერტილი არის E. წერტილის აი ეს. დავარქვათ ამას E შტრიხი. ახლა, მე ხომ უნდა ავრეკლო ეს ფიგურა რაღაც წრფის მიმართ. ეგ ნიშნავს, რომ E წერტილიც აირეკლება ამ წრფის მიმართ და ლოგიკა ამაში არის ის, რომ E წერტილი დაშორებული ამ წრფიდან რაღაც მანძილით და ახლა იმავე მანძილით დაშორებული იქნება ოღონდ მეორე მხარეს. რადგან E წერტილი და E შტრიხ წერტილი თანაბრად არიან დაშორებული აი ამ წრფიდან, ეგ ნიშნავს, რომ ეს წრფე შეიცავს E E შტრიხ მონაკვეთის შუა წერტილს. ამიტომ მოდი რაღაც სახელი დავარქვათ, თქვათ M1 დავარქვათ ამას, midpoint 1. ახლა ანალოგიური ლოგიკით E წერტილი აირეკლება და აღმოჩნდება აი აქ, იყოს თქვათ ეს E შტრიხი და ისევ და ისევ ეს არის რაღაცა მონაკვეთი, E შტრიხი და ამ მონაკვეთის შუა წერტილს შეიცავს ეს წრფე, რომლის მიმართაც ავრეკლავთ ამ ფიგურას. ეს იყოს M2. ესე იგი, მე თუ ვიპოვე M1 და M2 რა არის, ანუ რა კოორდინატები აქვს M1-ს და M2-ს, მაშინ მორჩა გათავდა, მიპოვია ორი წერტილი, რომელიც მდებარეობს ამ წრფეზე და ეს ორი წერტილი ამ წრფეს უნიკალურად განსაზღვრავს, იმიტომ რომ ორ წერტილზე მხოლოდ ერთი წრფე შეიძლება გადიოდეს. ამიტომ მთელი ამოცანა დადის იქამდე, რომ ვიპოვო E'-ის, ანუ E'-ის მონაკვეთის შუა წერტილის კოორდინატები და R'-ის მონაკვეთის შუა წერტილის კოორდინატები. ახლა მოდი ჯერ ჩამოვწეროთ თვითონ ამ წერტილების კოორდინატები რა არის. E წერტილის კოორდინატებია 4, 3. E' წერტილის კოორდინატებია -3, -4. შემდეგ R წერტილის კოორდინატები არის 3, 6 და R'-ის არის -6, -3. კი ბატონო, ახლა მოდი ავდგეთ და ჯერ ვიპოვოთ ასეთი რაღაც. ვიპოვოთ რა იქნება E' მონაკვეთის შუა წერტილის კოორდინატები. ამისთვის ჯერ რა დაგჭირდება? დაგჭირდება გავიგოთ E და E' X ღერძზე რა მანძილით არიან დაშორებული და Y ღერძზე რა მანძილით არიან დაშორებული. იმიტომ რომ ამ E'-ის X კოორდინატი არის აი ეს, ხო? უბრალოდ ეს კოორდინატი არის აი ეს და E'-ის კოორდინატი არის აი ეს და ეს კოორდინატები ერთმანეთისგან რაღაც მანძილით არიან დაშორებული. ანალოგიურად Y ღერძზე. Y კოორდინატი E წერტილის არის ეს, E' წერტილის არის ეს, ამათ შორისაც რაღაც მანძილია Y ღერძზე. ახლა მე E'-დან თუ გავიარე X ღერძზე ეს მანძილით და Y ღერძზე ეს მანძილი, ანუ ამდენი თუ გადმოვიდი მარჯვნიდან ამდენი ზემოთ, მოხვდები E წერტილში. მაგრამ ამ მანძილების ნახევრები თუ გავიარე, მოხვდები ზუსტად M1 წერტილში, ანუ შუა წერტილში. ამიტომ მოდი გავიგოთ ეს მანძილები რა არის და მე E'-დან გავიაროთ მაგ მანძილების ნახევარი და მოხვდებით M1-ში. ესე იგი, ავიღოთ ჯერ X-ი, ესე იგი X-ი, დელტა X-ი დავარქვათ მოდი, არის 4-ს გამოკლებული -3. 4-ს მინუს -3, ანუ არის 7. ესე იგი X ღერძის მიხედვით 7 ერთეულით არიან დაშორებული ეს ორი წერტილი. ანუ X კოორდინატებში 7 არის განსხვავება S-ა და E'-ში. ხლა დელტა Y-ი ვნახოთ, დელტა Y-ი არის 3-ს გამოკლებული -4, ხო, ამის Y კოორდინატია 3 და ამისი არის -4. 3-ს -4. ეს არის ასევე 7, ესე იგი გამოდის რომ Y მიმართულებითაც უნდა გავიაროთ 7, რომ E'-დან E'-ში მოხვდეთ. ახლა დელტა X ნახევრით და დელტა Y ნახევრით თუ გადავადგილდი მე E'-დან, მოხვდები M1-ში. ანუ სხვაგვარად რომ ვთქვათ, 3-ნახევრით თუ წავედი მარჯვნივ და 3-ნახევრით თუ ავედი ზემოთ, მოხვდები M1-ში. ახლა E'-ის კოორდინატები როგორც ვთქვით არის -3, -4. ამიტომ M1-ის კოორდინატები გამოვა -3-ს დამატებული 3-ნახევარი, ხო? იმიტომ რომ X ღერძზე გადავადგილდები 3-ნახევრით მარჯვნივ, ხო? ანუ 7-ის ნახევრით მარჯვნივ, იგივე 3-ნახევრით და -4-ს
დამატებული ასევე 3/4. რატომ? იმიტომ რომ -4 არის h-ის კოორდინატი, y კოორდინატი და 3/4 ზემოთ ასვლა შეესაბამება 3/4-ის დამატებას -4-ისთვის და ამიტომ პირდაპირ ავდივარ ზემოთ. ანუ სხვაგვარად რომ ვთქვათ, ეს იქნება 0.5 და -0.5. ესე იგი, m1-ის კოორდინატები დავადგინეთ. ეს არის 1/2 და -1/2, ხო? და მართლაც ეგრე გამოიყურება, რომ სადღაც მანდ უნდა იყოს. ეს წრფეც უნდა დაგავშვი მე უბრალოდ, მაგრამ უფრო სწორი იქნებოდა, ესე იგი, თურმე 1/2 და -1/2, სადღაც აი აქ. Ну, პრინციპში თითქმის ზუსტად გავუშვი. ესე იგი, ერთი წერტილი ვიპოვეთ, ახლა ანალოგიურად მეორე წერტილი ვიპოვოთ. გავზომოთ მანძილი x ღერძზე r-სა და h-ს შორის. ანუ r-ის x კოორდინატსა და r-ის x კოორდინატს შორის რა არის მანძილი? დელტა x-ი. r-ის x კოორდინატია 3, r-ის x კოორდინატია -6, ამიტომ 3 -6, ანუ 9 იქნება დელტა x-ი. დელტა y-ი იქნება r-ის y კოორდინატს, ანუ 6-ს გამოვაკლოთ, r-ის y კოორდინატი, ანუ -3. ესე იგი, ესეც არის 9. ანუ თუ მე r-დან მარჯვნივ წავედი 9-ით და ზემოთ ავედი 9-ით, მოხვდები r-ში. მაგრამ 9-ის 1/2-ით თუ წავედი მარჯვნივ და 9-ის 1/2-ით თუ ავედი ზემოთ, მოხვდები შუა წერტილში, რასაც ვეძებ. ამიტომ m2 იქნება r-ის x კოორდინატს, ანუ -6-ს დამატებული 9-ის 1/2, ანუ 4/2, ხო? 9 გაყოფილი 2-ზე არის 4/2. და y კოორდინატი იქნება r-ის y კოორდინატს, ანუ -3-ს დამატებული ისევ და ისევ 4/2, ანუ 9 გაყოფილი 2-ზე. და ეს რა იქნება? ეს იქნება -1.5 და 1.5. ესე იგი, ვიპოვეთ ის წერტილები, რომლებიც განსაზღვრავს იმ წრფეს, რომლის მიმართაც უნდა აირეკლოს აი ეს finger 6 კუთხედი. ანუ -0.5, -0.5 და -1/2, 1/2. მოდი ნახოთ ეგრეა თუ არა. ესე იგი, არეკლა უნდა იყოს 0.5 და 0.5, არა, 0.5 და -0.5. 0.5 და -1/2 და 1/2. და აი მართლაც წესი და რიგით ზუსტად აირეკლა. და სწორია. ესე იგი, ვიპოვეთ ორი წერტილი, რომელიც განსაზღვრავს იმ წრფეს, რომელიც მიმართაც უნდა არეკლილიყო აი ეს 6 კუთხედი.